ეროვნული ვალუტა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში სტაბილურად უფასურდება. ლარის კურსი დოლართან მიმართებაში 1.77 ნიშნულზე დაეცა. ეს ყველაზე დაბალი მაჩვენებელია 2011 წლის დეკემბრის შემდეგ. Რა პრობლემებს ქმნის დოლარის კურსის ზრდა, შესაბამისად იზრდება თუ არა პროდუქტზე ფასები? ამ თემასთან დაკავშირებით ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა თელავის მოსახლეობასთან მცირე გამოკითხვა ჩაატარა. ადგილობრივების მოსაზრებები არაერთგვაროვანია. Респондентების დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ აღნიშნული ცვლილება ქვეყანაში ბევრ პრობლემას წარმოადგენს და უახლოეს მომავალში ინფლაციის შეჩერება აუცილებელია. თავისთავად ცხადია, პროდუქციას ნამდვილად უკვე ეტყობა, შემოდის ახალი საქონელი, ყველაფერს ვიღებ ძვირად. გაცილებით აისახება კიდევ ეს ფასმომატება დოლარზე, საბანკო ანგარიშები ვისაც აქვს, კრედიტი ვისაც აქვს გამოტანილი, ძალიან იგრძნობა გინოცარეთ. კი ამბობ, რომ ძალიან დაბალი პროცენტი მომემატაო, მაგრამ არ არის დაბალი. ძალიან დიდი პრობლემები, ოჯახები, უმუშევრები ვართ, არა გვაქვს საშუალება, თუ ვინც მუშაობს, მიზერული ხელფასია ძალიან და რა ვიცი, რა უნდა ახნას ოჯახო, წინ წასვლის მაგივრად უკან-უკან მივდივართ. ინფლაცია რა თქმა უნდა გაძვირდება. თავისთავად ყველაფერი მაღაზია დამოკიდებული, მთელი მსოფლიო ამაზეა დამოკიდებული და გაძვირდება, აბა რა იქნება. საშნელი იქნება. ეხლა გაძვირებულია და მე რა თქმა უნდა მომტანი უფრო გააძვირებს. და ჩვენ დავრჩებით ისე როგორც ვიყავით გლეხი ხალხი, იგივე. ერთადერთი პრობლემა, ვისაც აქვს ეს ხეღებული, იმისთვის არის პრობლემა თორე. და თავისთავად იმდა კრედიტებს ვიხდით, ორ მაგათ ვიხდით, ყველანაირად პრობლემაა, ეს არ შეიძლება და დაუშვებელია. გინდა რა მე იყიდო დოლარის კურსის გაყინებით. აი კრედიტი მაგ გამოტანილი და ერთი ორ მაგათ ჩემ ძალსაც ორ მაგათ ეხლის. ეს როგორ შეიძლება?